საბჭოს თავმჯდომარე კომპანია British Petroleum-ის რეგიონალური დირექტორი საქართველოში კრის შტილერი გახდა. თავმჯდომარეთა არჩევის შემდეგ კრის შტილერმა საბჭოს წევრი კომპანიებისთვის ხელშეწყობის მექანიზმებსა და კომპანია BP-ს საქართველოში საქმიანობის შესახებას ისაუბრა. როგორც ხელმძღვანელი სამხრეთ კავკასიის გასადენის პროექტებზე ამახვილებს ყურადღებას და აღნიშნავს, რომ პროექტი 2018 წელს დასრულდება, რის შედეგადაც BP კომერციული გაზის გაყიდვებს დაიწყებს. რაც შეეხება ბაქო სუფსის გასადენს, ამ პროექტში კომპანია დამატებითი ინვესტიციების განხორციელებას აპირებს. კრის შლიტერმა საქართველოს მასშტაბით მიკროფინანსირების პროგრამის ფარგლებში BP-სა და საქართველოს მთავრობის საქმიანობის შესახებაც ისაუბრა. მოხარული ვარ, რომ ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს წევრებმა დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარე დაირჩიეს. ჩემი მიზანი ბიზნეს საბჭოს წევრი კომპანიების ზრდის ხელშეწყობა და მათთვის ევროპულ კომპანიებთან თანამშრომლობის გაღრმავება იქნება. საქართველოს შესანიშნავი ქვეყანაა უზარმაზარი შესაძლებლობებით. ჩვენი მისიაა ეს პოტენციალი ევროპულ ქვეყნებს დავანახოთ. მიკრობიზნესის დაფინანსება ჩვენი საქმიანობის შემადგენელი ნაწილია. დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ, რომ კარგი ურთიერთობა გქონდეს იმ ქვეყნის მოსახლეობასთან და მთავრობასთან, სადაც ოპერირებას ვახორციელებთ. ჩვენ ამ მიმართულებით საქართველოში რამდენიმე ათეული მილიონი დოლარი ჩავდეთ და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს ძალიან წარმატებული პროგრამა იყო. ბევრმა მცირე ბიზნესმა თავისი საქმიანობა წარმატებით გააგრძელა. ამ პროგრამის მიზანიც სწორედ ეს იყო. პროგრამის ფარგლებში მიმართულებები მოსახლეობის საჭიროებებიდან გამომდინარე შევარჩიეთ. ეს იყო სკოლის პროგრამების გაუმჯობესება, სოფლის მეურნეობა, ენერგოეფექტურობა და სხვა.